عشان عايز تقول السنيبس اسمه مرة دومي Memorandumi თეოლის ნიებს ორ მხარეს შორის ეს არის ქართული სათვისტომო ორგანიზაცია თვისტომი, ასოციაცია თვისტომი, რომელიც მოქმედებს ამერიკის შეერთებულ შტატებში და მეორე მხრივ ქართული მხარეს წარმომადგენელი არის ქალაქ თბილისის საკრებულო. ორ მხარეს შორის გაფორმებული ხელშეკრულება, რომელიც ემსახურება ურთიერთთანამშრომლობის სხვადასხვა საკითხებს. პირველი და ყველაზე მნიშვნელოვანი ჩვენ ყოველთვის ურთიერთდაგება იმ აუცილებელ მოქმედებას შესაძლოა დაახლოება თბილისსა და ნიუ-იორკის საკრებულოებს შორის. შესაბამისად ეს არის ომხივად მნიშვნელოვანი საკითხი. პირველ რიგში ეს აინტერესებს ქართულ მხარეს, რომელიც არის წარმოდგენილი რამოდენიმე ათეული ათასიანი ქართული დიასპორით, მეტწილად ბრუკლინში, რომელიც არის განთავსებული. შესაბამისად ასევე ჩვენი ინტერესი არის, რომ იქაური გამოცდილება, რომელიც გააჩნია ნიუ-იორკს, როგორც დიდ მეგაპოლის, დაუზიაროთ ქალაქ თბილისის შესაბამისად იმ სამსახურების ჩამოყალიბებაში, რომლებიც ძალიან აქტუალურია დღეს. ეს რამოდენიმე მიმართულებას ეხება, ეს არის კულტურის, მეცნიერების, სოციალური პროექტების სახით, იგივე დაცვითი პროგრამების, საიმიგრაციო საკითხები და ასე შემდეგ. ჩვენ ამითი დავადასტურებთ ჩვენი მგზავრობა, რომ ვიმუშაოთ მიმართულებით ამ ორი ქალაქის დაახლოებით. შესაბამისად ჩვენ მუშაობა დაწყებული გვაქვს რამოდენიმე თვეა. ეს პრინციპში უპრეცედენტო შემთხვევა არის, როდესაც მრავალწლიანი ჩვენი, ასე ვთქვათ, სურვილი ქართული მხრიდან, ქართული სათვისტომო მხრიდან ყოფილიყო რეალური ნაბიჯები გადადგმული საქართველოს სახელმწიფოს მიერ, ხელისუფლების მიერ ამ დაახლოების პროცესში. ეს ნაბიჯი გადაიდგა საკმაოდ წარმატებითაც. ჩვენთან იყო დელეგაცია საკრებულოდან ჩამოსული ნიუ-იორკში, სადაც გავიარეთ ყველა აუცილებელი ნაბიჯები და დღეს უკვე საბოლოო დოკუმენტს, რომელმაც საბოლოო სახე მიიღო, მოეწერა ხელი. რამდენად მნიშვნელოვანია, როგორც ჩვენთვის, ისევე ნიუ-იორკში მცხოვრები ქართველებისთვის? მინდა გითხრათ, რომ ძალიან ჭირდება ჩვენს ქალაქს მეგობრები და თუ არა ისეთი მეგობრები, როგორიც არის ამ შემთხვევაში ქართული სათვისტომოს წარმომადგენლობა, თვისტომის წარმომადგენლობა, ამერიკული ორგანიზაცია და ის ქართველობა, რომლებიც ათეულ ათასობით არიან ოკეანის გადაღმა და ფიქრობენ, ზრუნავენ, აწუხებ და აინტერესებ თავისი ქალაქის და თავის ქვეყნის მომავალი და ბედი. სხვა რა უნდა იყოს და სხვა ვის შეუძლია, უფრო მჭიდრო და ახლო ურთიერთობის ჩამოყალიბება. ჩვენი მიზანია, რომ ქალაქს შევძინოთ რაც შეიძლება მეტი მეგობარი, რაც შეიძლება მეტი თანამოაზრე და ადამიანი, რომელსაც შეიძლება იშრომოს და იღვაწოს იმისათვის, რომ ხოლმდელი დღე, ხოლმდელი ჩვენი ქალაქი ბოლოდ უფრო ლამაზი და შვენიერი გახდეს და უფრო კომფორტული და მიზიდველი უცხოელი ტურისტებისთვისაც.